მით პარლამენტს დაპირებულ თემას ბაღების გარშემო დაწყებული დაპირისპირება, რატომ არ უჭერენ მხარს ინიციატივას რესპუბლიკელები? ამ კითხვას ჩვენ დაუსვამთ დავით ბერძენიშვილს, ის იქნება ჩვენი სტუმარი, შემდეგ უკვე ეკა ბესელიას. ბატონო დავით, მოგესალმებით, დავიწყოთ თქვენგან. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც საბავშვო ბაღების საკითხზე ისმოდა მწვავე შეფასებები 1 აპრილს, მას შემდეგ რაც რესპუბლიკელებმა დაანონსეთ კონკურენცია პარტნიორობის რეჟიმში გადასვლა, პირველი კამათი და ასე ვთქვათ, პირველი დაპირისპირება მაშინაც ნოდარ ებანოიძესა და ეკა ბესელიას შორის მოხდა ამ თემაზე. Რომ აუხსნათ მაყურებელს თქვენი პოზიცია, რატომ არ უჭერთ მხარს ამ ცვლილებას და რატომ თვლით, რომ ეს საკითხი არის ასეთი მნიშვნელოვანი? მოგესალმებით, სანამ ბაღების საკითხზე გადავალ და აქ რესპუბლიკელებს ბევრი გვაქვს სათქვა, უნდა ძალიან სალაპარაკო, მანამდე მინდა თქვენს რეპორტაჟს წინას გამოვეხმაურო. რესპუბლიკელებმა წელიწად დახევრის წინ 2014 წლის შემოდგომაზე ძალიან ბევრს ჩვენს მაყურებელს ეს კარგად ახსოვს, ვახტანგ ხმალაძის ინიციატივით დავსვით საკითხი, რომ სწორედ დამოუკიდებელ უწყებას, სახელმწიფო უწყებას ქონოდა წვდომა გასაღებზე, ქონოდა ძალიან მაღალი ნდობა, რომელიც იქნებოდა ეს უწყება მაღალი ნდობის მქონე პარლამენტის წინაშე ანგარიშვალდებული და ასე შემდეგ. მაშინ არასამთავრობო სექტორს სხვა პოზიცია ჰქონდა, მარეგულირებს პროვაიდერებს რომ ქონოდათ გასაღები, იქნებოდა ეს მაქტი, ჯეოსელი თუ ბილაინი, იმას უჭერდა მხარს. ძალიან კარგია, რომ ამჟამად ეს შენ გეხება პრაქტიკულად სრულ თანხმობაში, თანხვედრაში, კორელაციაში, ჰარმონიაშია იმ მიდგომებთან, რაც გვაქვს რესპუბლიკელებს. ჩვენ ვაპირებთ მათთან ძალიან მჭიდრო თანამშრომლობას და რა თქმა უნდა არსებობდეს დამოუკიდებელი სახელმწიფო, მე ამას ხაზს უსვამ, ინსტიტუტი, ორგანო პარლამენტის მიმართ ანგარიშვალდებული, ძალიან მაღალი ნდობის მქონე ადამიანებით დაკომპლექტებული, რომელიც იქნება სწორედ მაკონტროლებელი შექმნილი ვითარების, გასაღებიც მას ექნებოდა და ამასთანავე ნდობა საზოგადოებისა ასეთი ინსტიტუტის მიმართ. ანუ თქვენ მხარს დაუჭერთ ეს შენგეხება სკანოპროექტს, რომელიც მალე პარლამენტში შევდება? ნუ მე მგონი ეს შენგეხება რეალურად ძალიან უჭერს მხარს რესპუბლიკელების მიდგომას წელიწად ნახევრის წინანდელს, მაშინ მათ სხვა პოზიცია ჰქონდათ, ასე რომ არასამთავრობო სექტორი და რესპუბლიკური პარტია დღეს ერთ პოზიციაზე არის, რესპუბლიკები იგივე პოზიციაზე ვართ, რაც ხმალაძის კანონპროექტში იყო, 61 ხმა მიიღო მაშინ, სამწუხაროდ 76 ხმამდე ვერავიდა. დღეს სხვა ძალთა თანაფარდობა არის პარლამენტში და სულიად შესაძლებელი არის, რომ ჩვენ მივიღოთ სწორედ დამოუკიდებელი სახელმწიფო უწყება მაღალი ნდობით პარლამენტს მიმართ ანგარიშვალდებული და არა უსაფრთხოების სამსახური. ჩვენ ნახეთ ამ წელიწადახევრის განმავლობაში, რომ ბესელიას და კამპანიის კანონპროექტი, რომ იმიქცა კანონად, რეალურად ის შსსში დაწერილი კანონპროექტი იყო, ის აღმოჩნდა იმდენად ხარვეზიანი, რომ მოსვენების საკითხი, ფარული მიყურადებები და ასე შემდეგ ქვეყანაში ვერ გადაიჭრა აი ამ ხარვეზიანი კანონის გამო. ეხლა რაც შეეხება ბაღებს, ბაღებთან დაკავშირებით რესპუბლიკელების კავშირი იმდენად არსებითია, რომ თინახიდაშელის ინიციატივით მიღებულია პარლამენტის მიერ კანონი, რომლითაც ბავშვთა ბაღები არის დაფინანსებული სახელმწიფოს მიერ. ანუ მშობლებისთვის ის არის უფასო. ეს ძალიან სერიოზული წარმატება იყო მაშინ რესპუბლიკელების სწორედ. ჩვენი წამოწყებულია ეს საკითხი, თინახიდაშელთან დაიწყეს მუშაობა ბუნებრივია საერთაშორისო ორგანიზაციებმა, ნუ შემდეგ ის რაც გახდა მინისტრი, რა თქმა უნდა ადამიანის უფლებების კომიტეტში ამ თემებზე საუბრობდა. მე არ მინდა გავამწვავო ვითარება. კანონპროექტი არის კარგი, მაგრამ არის ერთი საკითხი, ეს არის მეოცე მუხლი. ამ მუხლის მიხედვით ყველა იმ დაწესებულებას, რომელიც კარგად ფუნქციონირებს, მაგრამ რამდენიმე ასაკობრივი ჯგუფი, 3, 4, 5 წლის ბავშვები ერთად არიან და ასეთი საქართველოში ძალიან კარგად ფუნქციონირებადი ბავშვთა ბაღი არსებობს. რამდენია, ბატონო დავით, ხომ არის ასეთი ბაღი? ჩვენი ამოცანა არის, რომ მათაც ჰქონდეთ ფუნქციონირების შესაძლებლობა. ბატონო? რამდენი არის ასეთი ბაღი? ქვეყანაში მე რამდენადაც ვიცი, ერთი ძალიან წარმატებული ბაღი არსებობს, რომელიც 98 წლიდან ფუნქციონირებს. დემოკრატიულ სამყაროში, ცივილიზებულ სამყაროში ასეთი არის 3000. ეხლა რა შეეხება ჩვენს მიდგომას? ჩვენ ვთვლით და კომპრომისული წინადადებები ჩვენ გვაქვს, რომ ძალიან ბევრი მუხლი კანონპროექტში
ამუშავდეს, უნდა 2019 წელს, 2020 წელს ჩვენი ამოცანაა, ჩვენი შემხვედრი წინადადება ადამიანის უფლებების კომიტეტისადმი და მათ ეს იციან, არის სწორედ ეგ, რომ ეს მუხლიც, ისევე როგორც რამდენიმე სხვა მუხლი, ამუშავდეს 2020 წლიდან. მაშინ არავით არის საუბარი იმაზე, რომ პრინციპებს ეწინააღმდეგება თუ არა, არ იქნება არსებითი და რელევანტური. ამიტომ, როგორც სხვა მუხლები არის გადავადებული ასამუშავებს, რატო ვამბობ 2020 წელს? ვამბობ იმიტომ, რომ ბავშვები, რომლებიც მიიყვანებს მშობლებმა და არიან 3 წლის, 6 წლამდე ისინი ამ ბაღში იქნებიან და ეს 3 წელიწადი კარგად გამოაჩენს იმ პლუს მინუსებს, რაც ძალიან მნიშვნელოვან კანონ პროექტს, რომელს კანონად ვაქცევთ, გამოაჩნდება, აღმოაჩნდება და ამიტომ არც ის დაწესებულება თუ სხვა დაწესებულებები არ დაიჩაგრება და ამასთანავე ბაღების რეფორმა, რომელიც მნიშვნელოვან წილად, რომლისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი სერიოზული ასპარეზი შექმნის სწორედ ჩვენ რესპუბლიკელებმა, ხიდაშელის ინიციატივით, თვითმართველობების ფუნქცია არის ბავშვთა ბაღები, მათი უფლებამოსილებები, მათი ფუნქცია ძალიან დიდია სწორედ ბავშვთა ბაღებთან მიმართებაში და ამიტომ შევეშველოთ უნდა მშობელსაც, ბავშვებსაც. ბანდა დავით, ეკაბესელი აცხადებდა დღეს, რომ 2 წლის განმავლობაში ამ თემაზე საუბარი არ ყოფილა. აი კონკრეტულად იმ პუნქტზე, რომელსაც თქვენ აპროტესტებთ. თქვენ ამ დროის განმავლობაში მუშაობდით, ანუ ამ საკითხს აყენებდით ასე აქცენტირებულად, როგორც ეხლა ბოლო პერიოდში? ცოტა უტრირებული იყო და მგონი სიტყვა გაექცა, იმიტომ რომ ბევრი კანონ პროექტი მუშავდება ზოგი 6 თვის, ზოგი 2 წლის, ზოგი 20 წლის განმავლობაში. კანონ პროექტი პარლამენტში შემოვიდა ძალიან ცოტა ხნის წინ და როგორც კი შემოვიდა ის პარლამენტში, მას მერე პირველი მოსმენის დროს თქვენს გაიხსენეთ კამათი ეკა ბესელიასა და ნოდარ ებანოიძეს შორის. ამასთანავე ჩვენ ძალიან ანგარიში უნდა გავუწიოთ იმ ვითარებას, იმ ძალთა თანაფარდობას პარლამენტში, როდესაც თითეული ფრაქციის მხარდაჭერა არის გამსაზღვრელი, რომ ორგანული კანონი თუ საკადრო საკითხების 76 წლით ხმით იყოს მიღებული. მე მაგალითს გეტყვი. დღევანდელი ჩვენი კანონმდებლობით პრემიერ-მინისტრს, ქართული ოცნების დაანონსებულ ლიდერს გიორგი კვირიკაშვილს ეგრძალება კენჭისხაში, პარლამენტში კენჭისხაში მოაწილეობა, თუ ის არ გადადგება. რესპუბლიკელების ხმების გარეშე ასეთი კანონი ვერ მიიღება და რესპუბლიკელები ინიციატორებიც ვარ, თანამონაწილენი ვარ ამისი. ვახტანგ ხმალაძემ გამოიტანა საკითხი, მე გამოვედი ფრაქციის სახელით, კონკურენტი პარტიის ლიდერს ჩვენ ხარს უჭერთ ვითარებას, რომ მას ჰქონდეს კენჭისხაში მონაწილეობის შესაძლებლობა. რატომ? იმიტომ რომ თუ ის ვერ მიიღებდა მონაწილეობას, ვერ მიიღებს მონაწილეობას, თუ ეს კანონად არ იქცევა და არ ვიცი ჯერ იქცევა თუ არა კანონად, ასეთ ვითარებაში თუ ის გადადგება, მთავრობა უნდა გადადგეს, მთავრობის გადადგომა არჩევნების დღემდე ახალი მთავრობის ფორმირება უნდა მოასრულოს, ეს პარლამენტში 76 ხმის მიმღები საარჩევნო კამპანიის დროს ნაკლებად არის და მე ეს ახალი მთავრობა, მთავრობის საპარლამენტო არჩევნებზე უნდა შეცვალოს კიდე სხვა მთავრობა. დღეს დარბაზში გაიზღერა ასემა ფრაზა ბიზნეს ინტერესები. როდესაც არის ერთი წუთი, ბატონო, დღეს დარბაზში ეკაბესელიას მხრიდან გაიჟღერა ფრაზა ბიზნეს ინტერესები. თქვენ რას ფიქრობთ, რას გულისხმობდა ის? როდესაც ბაღებზე საუბრობთ, ძალიან გამიკვირდება თუ ეკაბესელია რაიმე სადმე ჩვენი მისამართი თუ იხმარა ეს სიტყვა, რესპუბლიკელები, რესპუბლიკელი პოლიტიკოსები ბიზნეს ინტერესებთან ასოცირებული არა ვართ ნამდვილად. მე არ ვფიქრობ, რომ ალბათონი ეკა ამ თვალსაჩინით რაღაცა აკეთისრო და კენჭებს საინტერესოა, დაუსვამთ ალბათ კითხვას, ეკნება მას. დიახ, ჩვენი მომდენო სტუმარი იქნება სწორედ ის და დაუსვამთ და ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, იმიტომ რომ ძალიან მოკლე დრო გვაქვს. მეც მაინტერესებს, რას ნიშნავს ეს? ანუ კანონის პირობით, რომ აი ამ რეჟიმმა შესაძლოა თქვათ, თქვენს მიერ დაანონსებულ კონკურენცია პარტნიორობის რეჟიმს რაღაცა საფრთხე შეუქმნას ან დაანონსებულზე ადრე გაწყვიტოთ ეს რეჟიმი, ეს ურთიერთობის ეს ფორმატი როგორც არის? რესპუბლიკურ პარტიასა და ქართულ ოცნებას შორის ურთიერთობები არ გადის იმაზე, ეკაბესელიას როდის ეწყინება და როდის არ ეწყინება ნოდარ ებანოიძის მამაღალი რაღაცა ტექსტი, ამისე რომ მათ, მე მგონი, მაშინ ერთმანეთს ვერ გაუგეს
ერთსა ესმოდა, მეორეს რას ლაპარაკობდა. ამიტომ მე მაგ კონტექსში არ ვილაპარაკებ. მე ვარ ფრაქცია რესპუბლიკელების თავმჯდომარე, ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე არის გია ვოლსკი და სწორედ ჩემი და გია ვოლსკის ძალიან კონსტრუქციული საუბრის და შეთანხმების შედეგად დღეს მოიხსნა კენჩისპრიდან ეს საკითხი, დაჟინებით ითხოვდა ამას დეკაბესელი. ჩვენ თავაზობთ, მე ვიმეორებ, ვადასტურებ. ჩვენ მაპატიეთ ერთ წუთს დამამთავრებიეთ სიტყვა. ჩვენ თავაზობთ ძალიან მარტივ კომპრომისულ გამოსავალს, რომ ეს მეოცე მუხლი ამუშავდეს 3 წლის შემდეგ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენ სტუმარი ახლა.